გურიაში სტიქით მიყენებულ ზარალს ითვლიან ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას მხოლოდ ზარალის დაზუსტების შემდეგ დაეხმარება. ზარალის დათვლა სავარაუდოდ ერთი კვირა ჭირდება, წყალდიდობის შედეგად ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში დაზიანდა სოფლებთან დამაკავშირებელი გზები, წყალმა წაიღო საცალფეხო ხიდები. დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები, უკვე ორი დღეა მოსახლეობა კარმიდამო საკუთარი ძალებით ასუფთავებს. ზარალი ფრინველი და გვიხრჩომე წაიღო და ბოსტანი ახლა კარტოფილია ხახვია მოთხრილია ზაბურებია დაგლიჯილია და დასველებული და რა იგია ლოგინები დასველდა ადგილმოწერო აპირებს რომ ამ უახლოებს დღეებში ჩემო კარგო ალბათ ეს ყველაფერი აღმოქნას რომ მისასვლელი გზე გაკეთდეს პირველ რიგში მისასვლელი გზეები და გაიზმინდოს რაფერ თქვა ახლა რომ ნიაღვანმა შევიდა და შეიტანა ეს გუბეებიდან დაგროვილი ტალახი რამე, მის გაწმენდის სამუშაოს აპირებენ. ალბათ ამ კვირაში მაინც ასე იყო თქმული.